ფაშასთან მიბარებული ფული. Ერთ ქალაქში ერთი ფაშა ცხოვრობდა. ვისაც შესანახად უნდოდა რამე, წაიღებდნენ და იმას მიაბარებდნენ. Იმავე ქალაქში ერთი მუშა კაცი იყო. 15 წელიწადი მუშაობდა, აგროვებდა თითოეულ კაპიკობით ფულსა და 20 თუმას მოუყარა თავი. Იფიქრა, სანამ ცოლშვილში წავსულ ვარ, ვაი თუ ფული შევომეხარჯოს, ავდგები და იმ ფაშას მივაბარებ. Მერე წასვლის დროს გამოვარტებ, შემინახებაო. Აიღო ის 20 თუმანი და მიაბარა. Როცა ვადა გაუვიდა და შინ წასვლა დააპირა, წავიდა ფაშასთან და ფული მოსთხოვა. ფაშამ ძალიან იუცხოვა. Რა მოგიბარებია, რასაც ხოულობ, გასწი და იკარგეო. Ბევრი ეხვეწა მუშა. Ნუ გინდა ჩემი და ჩემი ცოლშვილის ცოდო, მომეცი ეგ ფულიო, მაგრამ ტყუილად. Გამოსწია, ტირილით წამოვიდა მუშა კაცი. Იმ ქალაქში ერთი კეთილი დედაკაცი ცხოვრობდა. Იმან დაინახა მტირალი მუშა და ჰკითხა: რა დასტირი, შესაწყალოო? Რა დავტირი და 20 თუმანი მოვაგროვე, რის ვაი ვაგლახით? ფაშას მივაბარე, მერე გამოვარტმევ მეთქი. Მივედი და უარი მითხრა. აღარაფერი მომცა. ბევრიცა მცემაო. Ნუ ტირი შვილო, მე მოგიხერხებ, ოღონდ შენ როგორც დაგარიგო, ისე მოიქეციო. იმ დედაკაცმა დაარიგა: მე წავალ ფაშასთან, ძვირფას ნივთებს წავიღებ, ვითო მისაბარებლად. შენც მოდი და როცა მე ბოხჩას ხსნას დაუწებ, შენი ფული მოსთხოვე. შენ კიდევ თავის ფიცს უთხრა: როცა ამ მუშას ფული მისცეს, იდროვე შემოვარდი და თქვი: ბატონი მობრძანდა და ჩქარა წამოდითქო. Ამ პირობაზე დადგნენ. შეახვია ხელსახოჩში, რაც რამ ძვირფასი ნივთი ეგულებოდა ამ დედაკაცს და ფაშასთან გასწია. შევიდა და მოახსენა: ჩემი ქმარი შინ არ არის და მე შინია ქურდობისა. ფაშა, ეს ნივთები მინდა ჩაგაბარო. დედაკაცმა ხელსახოჩს დაუწყო გახსნა. იმ დროს მუშა შემოვიდა, მოიგლიჯა ქუდი და დაეღრიჯა ფაშას: შენი ჭირიმე, ჩემი 20 თუმანი რომ გაბარია, მჭირდება და მიბოძეო. ფაშა მიფიქრა: ამას რომ უარი უთხრა, ეს დედაკაცით აღარ მენდობა, აღარ მობაბარებს და ამ ძვირფას ნივთებს დავკარგავო. ამოიღო და დაუთვალა მუშაკაც 20 თუმანი. ამ დროს დედაკაცის ბიჭი შემოვიდა: ქალბატონო, ბატონი მობრძანდა და ჩქარა წამობრძანდითო. ფაშა, მერე მოგიტან, ეხლა უნდა წავიდეო. შეკრა ხელსახოცი დედაკაცმა და ათქა. გახარებულმა მუშამ დაიწყო თამაშობა. გაშალა ხელები დედაკაცმაც და ჩამოტრიალდა. გაშალა ფაშამაც ხელები და დაიწყო თამაშობა. მუშა 20 თუმანი იგდო ხელში: ის უხარია, მე ქმარი მომივიდა, ამდენი ხნის ნახავი, ის მიხარია. შენ რა გათამაშებსო? კითხა დედაკაცმა ფაშას. მე ის მათამაშებს, რომ შენის თანა უბრალო დედაკაცისგან მოვტყუდიო, უპასუხა ფაშამ.